ექიმმა მანანა მგალობლიშვილმა აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტროს თანამედროვე ულტრაბგერითი აპარატი და გინეკოლოგიური კაბინეტის ინვენტარი გადასცა. მანანა მგალობლიშვილმა აფხაზეთიდან დროებით დევნილ მოსახლეობას, ასევე ოკუპირებული ტერიტორიიდან გადმოსულ მოქალაქეებს უფასო სამედიცინო გამოკვლევები ჩაუტარა. ვღებულობ არა მხოლოდ იმ პაციენტებს, რომლებიც აქ ცხოვრობენ ენგურს აქეთ, არამედ ენგურს იქეთ მაცხოვრებელი ჩვენი თანამემამულეები, რომლებიც გადმოდიან საგანგებოდ იმისთვის, რომ მიიღონ უფასო სამედიცინო მომსახურეობა და ძალიან სასიხარულოა, საპასუხისმგებლოა და რაღაცნაირი სენსიტიური თემაა ჩემთვის. უფასო გამოკვლევები ჩაუტარდათ სამედიცინო კონსულტაციებისა და ეხოსკოპიური გამოკვლევების კუთხით. დიდ მადლობას ვუხდით ქალბატონ მანანას აღნიშნული ინიციატივისთვის და მხარდაჭერისთვის. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მთელი დევნილის სახელით მადლობას ვუცხადებ ჩვენს ექიმს, რომ ჩამობრძანდა. ყურადღების ცენტრში ვართ დევნილები ამ მხრივ. კმაყოფილი ვართ იმ კვლევებით, რაც ჩაატარდა.